Eduard Bernayze ambobda. Halki aris brbo da mati martva sheileba instinktit. Modit nu viknebit brbo da gavhdat sazogadoeba. Sertot mimachnia rom adamians sheudzlia gamotsuros nebismieri talghidan suro meçre talgha igos. Amitom modit vistavlot tsurva. Qovel orshabats 17 saatsa da 15 tsutze. Moroshkinas podkasti Radio Imetse. Gadasemis samdgenia Villa Provansi Signakhshi. Hauzi, Treparki, Mze da cocktaili Signakhshi. Telefoni 551-42-37-10. Მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მაროშკინას პოდკასტია პირდაპირ ეთერში და ეს არის ამ სეზონის ბოლო გადაცემა. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სეზონი იყო დახუნძლული ბევრი ძალიან საინტერესო თემით და მსურს, რომ აი ესეთი შემაჯამებელი გადაცემა გამოგვივიდეს და ვისაუბრებთ იმ თემაზე, რომელიც არის აღმოჩნდა, რომ ყველაზე რთული, მძიმე და როგორც ვნახეთ, რაღაც გარკვეული შეცდომები გვაქვს დაშვებული, ეს არის განათლების თემა და ჩვენ ვერ ავუვლით გვერდს იმ შეცდომებს, რომელიც ალბათ ჩვენი დაშვებულია და ერთი რაც მიხარია, რომ დღევანდელი განათლების მინისტრი ითვალისწინებს წინამორბედის შეცდომებს და ძალიან ახლო კონტაქტში არის როგორც სკოლის დირექტორებთან, ასე სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და წინამორბედივით, ასე ვთქვათ, მხოლოდ თავისი კაბინეტით არ შემოისაზღვრება და არ შემოიფარგლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და იმედის მომცემია. დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობას მიიღებენ განათლების ექსპერტი დავით ფერაძე და ნათია შათირიშვილი, ბიდისი აკადემიის რექტორი. ვისაუბრებთ რამოდენიმე საინტერესო თემაზე და მე მინდა დავიწყო ზუსტად ახლა იმ არჩევნებით, რომელიც მიდის სკოლებში. დავით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მინდა ვთქვა, რომ ეს არის ის ადამიანი, რომელიც ყოველთვის გვერდში გვიდგას, როდესაც არის ის თემა, რაც ეხება განათლებას, არის თავგადაკლული და თავგადადებული მოწოდებით პედაგოგი და ალბათ სხვანაირად ვერც იმუშავებ ამ სისტემაში. რა ხდება არჩევნებთან დაკავშირებით? მადლობა ქალბატონო ლალი, მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, მეც შევეხები ამ ნაწილს, რომ რაღაც გარკვეული პოზიტიური ძვრები აღმოჩნდა ამ ბოლო დროს და მინისტრის ამპლუაში მამილახურის მოსვლას გულისხმობ, იმიტომ რომ რაღაც საშინელება იყო და ის დამყარებული სისტემა, რომელიც მას დახვდა, ალბათ ესე ადვილად იქიდან ამოსვლა არ შეუძლებელი იქნება. ეხლა მოცემულ მომენტში დაგვიანებით, როგორც იქნა, ჩატარდა დირექტორთა შერჩევის სხვადასხვა ეტაპია, იყო იქ სერტიფიკატ კონკურსი, იყო გასაუბრება, ეხლა მიმდინარე ოფს, ესე იგი წარდგენის პროცესები, ანუ ჩვენ კანდიდატებმა შევარჩიეთ სამ-სამი სკოლა, ასე რომ ვთქვათ, და ამათი განვითარების კონცეფცია უნდა წარუდგინოთ მინისტრის ბრძანების შექმნილ კომისიას. კონცეფცია განვითარების თუ რა უნდა მომავალ სკოლას, იმიტომ რომ ამოვიდეს იმ იქიდან რაშიც იყო ჩართული, თუმცაღა ადგილებზე არის მძიმე სიტუაცია. ეს მძიმე სიტუაცია გულისხმობს, რომ მოქმედებს წასვლა არ უნდათ, გახსოვთ ალბათ რაღაც კომუნისტების პერიოდის ის, რომ იყო ხოლმე ძველებს წასვლა არ უნდათ და ახლებს მათი წასვლა არ შეუძლიათ, გაყრა არ შეუძლიათ და ახლებით ესეთ სიტუაცია არის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ წავლენ ყოველ შემთხვევაში იმ ლოკაციებზე, სადაც მე მივალ იქ იმათ მე არ მივიცე მე მის გაბედვის საშუალებას, რომ ეგრეთ წოდებული ნეპოტიზმი ამოქმედონ, დააპატერონ მშობლები და მასწავლებლები, რომელმაც ნაირჩენ ახალი დირექტორები და მნიშვნელოვანი და გვენიშნა ჩვენ თავის დროზე ის, რომ ახალი როდესაც ახალი მინისტრი იყო ბატონი გიორგი ამილახვარი, მან თქვა, რომ თუ იქ ადგილებზე იქნება რაღაც დარღვევები, საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც მე მივიღებთ. რა თქმა უნდა, აი რა დარღვევები, რა სახის დარღვევები ამ ეტაპზე? სკოლის მართვის ახლებური მოდელი, რომელიც ლომაიას მინისტროფის დროს იქნა შემუშავებული, ეს გულისხმობს, რომ სკოლაში ასე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ფუნქციები გადაეცათ ეგრეთ წოდებულ სამეურვე საბჭოს, საჯარო სკოლაში გულისხმობს, რომელიც შედიან მასწავლებლები და შედიან მშობლები. ოღონდ რაღაცნაირად ყველა არა, ესე ვთქვათ, თუ არის ნუ რაღაც 100 კაციანი პედაგოგიური კოლექტივი, შეიძლება სამეურვე საბჭო შედგებოდეს 12 წევრისაგან, მათ შორის აქედან ნახევარი მშობელი არის. და ეხლა დირექტორებს ყავთ შერჩეული სასურველი კანდიდატები იქ. გასაგებია, რა ხდება უკვე, რა არჩევის შემთხვევაში იქ და ამიტომ მე ვურჩევდი ბატონმა თხოვი ამას წინათ, რომ აიყვანა პირად კონტროლზე და მე მითხრეს და მაცნობეს იქიდან, რომ აყვანილი იყავს პირად კონტროლზე და შესაბამის კომისიას ის შექმნის. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ უკვე მოქმედი დირექტორები, რომლებიც იქ არიან, იქ აღარ წარადგინონ, იმიტომ რომ მათ უკვე ბერკეტი გამოეცლებათ ხელში. ჯანსაღი კონკურენცია უნდა იყოს. მე პირადად დღიად დავიწყე ეს კამპანია, ხა შეიძლება არასასკოლო თემი ამას თვალსადევნებს, მაგრამ სასკოლო თემი ასე ვთქვათ, თვალსადევნებს და ღიად
დაიწყე ეს კამპანია, ჩემი ყოველი ნაბიჯი იქნება ასე ვთქვათ გამჭვირვალე. 33 სკოლასთან, 37 სკოლასთან და 176 სკოლასთან დაკავშირებით. Და ფინალი როდის არის ეს ფინალი? ფინალი მას შემდეგ რაც ახლა უახლოეს დღეებში გუშინ დასრულდა რეგისტრაცია და უახლოეს დღეებში მინისტრის მიერ შექმნილი კომისია გამოაქვეყნებს ესე ვთქვათ კომისიაში კონცეფციების წარდგენის ვადებს და მე ამ სამი სკოლიდან ერთ-ერთში წარგვადგენს კანდიდატებს. მე იმედი მაქვს რომ ამჯერად მაინც ჩემთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში აღარ მოინდომებენ სიტუაციის გართულებას მინდა. ჯერ გისურვებ წარმატებას, იმიტომ რომ მე ვიცი შენი შემართება და რა დიდი სურვილი გაქვს რომ ახალგაზრდებთან იმუშაო და ვიცი შენი მუშაობის სტილი და ფაქტია, დამეთანხმები, რომ ბევრი რამეა შესაძლებელი. ჩვენ ხედავთ ახალგაზრდებს, რომლებიც სამწუხაროდ ჩიხში არიან. ჩვენ ნახეთ, რომ მოხდა გახმაურებული ფაქტები, მათ შორის კვლელობის ფაქტები. სამწუხაროდ ბევრი სკოლის დირექტორი შემოიფარგლება მხოლოდ თავისი აი რაღაც ვიწრო საქმიანობით და იმაზე არ ფიქრობს, რომ ეს ყველას მშობელია და რეალურად სულ სხვანაირი მიდგომაა საჭირო და ბევრი რამე შეცვლილია და უნდა შეიცვალოს კიდეც. მე მიმართავ ყველას, ვინც ახალგაზრდებთან იმუშავებს, რომ უბრალოდ 9-დან 6-მდე სამწუხაროდ ეს არ არის ის დრო, რომელიც ყოფნით ახალგაზრდებს. სამწუხაროდ ჩვენი მშობლები, ანუ ბავშვების მშობლები დაკავებულები არიან მესმის რუტინული მუშაობით და ბევრ დროს ვეღარ აძლევენ ბავშვებს და საბოლოოდ ისინი ქუჩაში რჩებიან და ქუჩა ყლაპავს ხშირად ნიჭიერ ახალგაზრდებს და ჩვენ რაღაცნაირად უნდა დავარეგულიროთ და რაშიც იქნება საჭირო დახმარება, ეს იქნება ფსიქოლოგები, ეს იქნება რა ვიცი სოციალური წარმომადგენლები, სოციალური თანამშრომლები, ყველა უნდა იყოს ჩართული. ნათია, შენ ფრონტზე სხვაგვარად არის საქმე, შენთან უფრო დასრული ადამიანები მონდიან BTC აკადემიაში. ძალიან წარმატებული გახდი განსაკუთრებით ბოლო წლები, მაპროფილებელი საგნები, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, წამოწეულია და რა ვიცი, სადაც არ უნდა იყო, ყველგან ხვდება მადლიერი მსმენელი, რომელიც შენ გამოდის. შენთან რა არის პრობლემატური ამ ეტაპზე და თქვათ, შენ თვლი თუ არა, რომ განათლების სისტემაში რაღაცა უკეთესობისკენ შეიცვალა ამ ბოლო პერიოდში? მადლობა საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვისთვის. პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ის, რომ ბატონი ამილახვარის მოსვლის შემდეგ ფაქტია, რომ წინსვლა გვაქვს. პირველ რიგში რაც ძალიან მნიშვნელოვანია და არ გამომრჩენია, ასე ვთქვათ, მხედველობიდან ეს არის, რომ დაუყოვნებლივ პასუხი წერილებზე. ჩვენ თუ გვიწევდა თვეობით პასუხების ლოდინი, რომ მინისტრს კეთილიენება და პასუხი მოიწერა ხოლმე და გაიცა შეკითხვებზე, ეხლა უკვე დაუყოვნებლივ გვაქვს ხოლმე პასუხები და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. BDC აკადემია განსხვავდება ხა ჩვენ აბსოლუტურად, ჩვენ პროფესიული განათლება ვართ და რაც სკოლებს უდგა ამ ეტაპზე ეს პრობლემები ჩვენ სისტემას არ ახასიათებს, მაგრამ სანაცვლოდ გვაქვს სასიამოვნო სიახლეები. აკადემიამ უკვე ჩვენ 17 წელია მუშაობ და წარმოდგენილი ვართ განათლების სფეროში 5 ფილიალით და უკვე ჩავერთეთ, ვემსახურებოდით არაფორმალურ განათლებას, უკვე ჩავერთეთ ესე ვთქვათ ავტორიზირებული პროგრამები გვაქვს, გავიარეთ რამდენიმე მიმართულებით ავტორიზაცია და ძირითადად ისეთ მოთხოვნად პროფესიებზე, რომელი კადრიც არის პრობლემატური, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ჩვენ და სამწუხაროდ ყველა მიმართულებით პრობლემა გადამზადებული კადრი, ძირითადად აი ესეთი პროგრამები დავიმატეთ და შესაძლებლობა ეძლევა უკვე აკადემიის კურსდამთავრებულ მსმენელებს კონდეთ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატები. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. აღიარება ზოგადად მნიშვნელოვანია და მით უმეტეს, როდესაც ადამიანი მოდის, რაღაც ფულს ხარჯავს გარკვეულ წილად, ხო, იღებს განათლებას, რა თქმა უნდა, მას ხელში უნდა ეჭიროს საბუთი, რომელსაც აქვს ძალა, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, რადგანაც ის იქნება საერთაშორისო დონის პროფესიული კუთხით, ჩვენ საკონცერნო პროფესიული განათლების კუთხით დეფიციტი გვაქვს საკმაოდ სერიოზული, თუნდაც ეკედან გამომდინარეო, ჩემი შვილი დოქტორი უნდა გამოვიდეს, ხო, ეს ხო ყველა ფსიქოლოგია არის. ამიტომ მე როდესაც იმედია ვიქნები დირექტორობის ამპლუაში, ვეცდები რომ იმდეგვარ დარეგულირდეს ეს, რომ თქვენი სფეროც უნდა აირჩიოს და ერთობლივად უნდა ვითანამშრომლოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება 40,000 ამთავრებდეს სკოლას და 38,000 სტუდენტი ხდებოდეს, ნუ ახლა ესეთი რაღაცა წარმოგიდგენია. მე საერთოდ არ მიმაჩნია, ეხლა მეც ნათიასთან წლებია
დიაბეტის აკადემიაში ასევე ვკითხულობ პიარში ლექციებს და არის ძალიან საინტერესო ერიქსონის თეორია. რამდენიც ასაკში რას უნდა რა ასაკში რას ირჩევ, ხო? არ შეიძლება 16 წლის და 17 წლის ახალგაზრდამ ზუსტად იცოდეს პროფესია. არ ვაძლევთ საშუალებას, რომ იქნებ გავიდეს რაღაცა წლები, იქნებ კიდევ უფრო მენტალურად გაიზარდოს, თუნდაც ცოტა ხანი იმუშაოს, ფული დააგროვოს შემდეგი სწავლების, როგორც ეს ჩვენ ხომ მოგწონდა ევროპული მოდელი და არა პირდაპირ ეძგეროს იმას სათაბარებთ ბიზნესის მართვაზე. და მე ეკითხები, რომ რა არის ბიზნესის მართვა? რა გინდა გასა დაანებე თავი, იქნებ რა გინდა? იქნებ გინდა პედაგოგი იყო, იქნებ გინდა ექიმი იყო და არა ბიზნესის მართვა, რადგან ეს სიტყვა ცხოვრება კარგად არის და მე ვფიქრობ, რომ აი დავით ალბათ ეს უფრო შენ მასი იქნება, შენი პრეროგატივაა, როდესაც შემოდიან აი ვთქვათ უფროს კლასელები უნდათ მერვე კლასიდან უკვე უნდა დაიწყოს მათთან, აი ზუსტად ამერიქსონის თეორია ძალიან საინტერესოა, ფსიქოლოგიური, აი პირდაპირ არის ანალიზი გაკეთებული, რომ რა ასაკში ადამიანი რას უნდა ირჩევდეს, პრიორიტეტი რა უნდა იყოს და რეალურად მე კითხულობ, რომ თურმე სადღაც 22 წლის მერე ხვდები რა გინდა. დღეს რომ გაიარო ხვდები ისე ორ დიპლომიანი ტაქსისტების არის, ხო? რატო იქნება იმას მართლა უნდა და ჩვეულებრივად მუშაობა სულ სხვა რაღაცა უნდა და არა ის ფარატინა ორი დიპლომი რომ ერთგვარი გამოძახილია, სწორედ ეგორ დიპლომიანობა, სწორედ იმ სურვილის ალბათ რაღაცნაირად მან ვერ იპოვა თავის თავი და ბოლოს ტაქსი და ასეც არის, არ ჯობია რომ ის ტაქსი თავიდანვე მართა ჯობდა, თავიდანვე ჯობდა რაღაცა სხვა საქმე გაეკეთებინა, რისთვის მოხდა. სკოლას აქვს სწორედ გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ დღეს ეხლა სხვა სიტუაცია, იმიტომ რომ საერთოდ სამყარო ყოველთვის ცვალებადი იყო და მეთახმები თამაში, მაგრამ დღეს იმდენად სწრაფად ცვალებადია ეს სამყარო, რომ მოსწავლეს სწორედ ეს თავისი ნიჭი უნდა აღმოაჩინოს, სკოლა მის უნდა ქნას დროს ხშირ შემთხვევაში უკვე ისეთი დრო გვაქვს, ჩვენ ბევრს მათ ვერაფერს ვეღარ ვასწავლით და ხვდებიან ხოლმე ხანდახან გაბრეზებული მასწავლებლები, რომ იმან მე ისეთი შეკითხვა დამისვა და თითქოს დამცინა, რომ არ ვიცი, არ არის ეს პრობლემა. დღეს ის დრო მოდის, რომ აღარ დაგცინებს ის ბავშვი ვაიმე იმან ეს რატო არის, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა ჩვენ არ ვიცით და ვაღიაროთ უკვე და ბევრი მათ არის, ხო, ერთადერთი საით უნდა წავიდეთ, აღვზარდოთ, ესე იგი სოციალური თვალსაზრისით სოციალიზაცია შევაძლებინოთ ამ ადამიანებს, პიროვნულადაც უნდა აღიზარდონ ისინი უკვე და ნიჭი ვაპოვნ, ნიჭის პოვნა ვასწავლოთ. და ის პრობლემები, რომლებიც აი ხა მაგალითად ჩემი მშობლების პერიოდში, ხო, დაახლოებით სკოლაში ალბათ ეცოდინებოდა სკოლის ასაკში, რომ რა პრობლემას შეიძლება წააზრდეთ. დღეს უკვე ისეთი დრო გვაქვს ჩვენ, სრულიად რაღაცა წარმოუდგენელი უპრეცედენტო პრობლემების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს და აი ქამდე უნდა მიიყვანოს სკოლამ და მე ვუდადგება უკვე მომენტი იქ ჩაგაბარებთ ესე გარანდულებს და ნათი აი რა პროცენტია მაგალითად რომელიც მოდის და იცვლის დირეულად პროფესიას. აი წარმოიდგინეთ ნახევარზე მეტი ჩვენ ხო არაფორმალური განათლება მოგეხსენებათ, რომ ასაკი არ არის განსაზღვრული და პროფესია არ არის განსაზღვრული, როდესაც ჩვენ მომსახურებით სარგებლობენ, ანუ გადამზადებით. შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 80% აბსოლუტურად სხვა პროფესიით მოდის და აბსოლუტურად სხვა პროფესიას იძენს და ითხოვს. ანუ ძირითადად ითხოვენ ხოლმე ისეთ მოთხოვნად პროფესიებს, რომლითაც იმედი აქვთ, რომ დასაქმდებიან და შემდეგ ვთავაზობთ, რომ აი გზავნით სტაჟირებებზე, ვაკანსიებზე და აი ამის შესაბამისად ითხოვენ პროფესიის შეცვლას და საკმაოდ ბევრია. აი ეს ალბათ პირველ რიგში უფროს კლასელებს ეს უნდა აუხსნათ, რომ ერთი არ თვითონ რისი სურვილი აქვს და მეორეა ვთქვათ როგორი ოჯახში რა შეუძლიათ თვითონ უნდა გახდნენ შემომტანები, როგორც კი სკოლას დაამთავრებენ, ეს დღეს ძალიან აქტუალური გახდა, ხო, თუ ადრე არ იყო აქტუალური და ის შეძლებს თავის შენახვას, ოჯახის შენახვას, ძალიან ბევრ სოციალურად გაჭრობული ოჯახებიდან არიან, ხო? შეძლებს კი ის უმაღლესი სწავლას და ვთქვათ და ის პროფესია, რომელიც მან აირჩია, აი 4-5 წელი მისთვის ეს მისაღებია თუ არა? ქალბატონ ლალი, ანუ შეიძლება თუ ის აბარებს უნივერსიტეტში, ნაკლები შანსი აქვს იმის, რომ პარალელურად ლექციებთან ერთად შეძლოს მუშაობა და თავის რჩენას სწავლას გადასახადი. გადანაწილებული ლექციები? ხათია, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრჯერ ქონია ესეთ შემთხვევა, რომ მოსულა ვაკანსიაზე არის სტუდენტი, ძალიან კარგი ახალგაზრდა, მაგრამ დროის უკმარისობის გამო სამწუხაროდ გვიწევს უარის თქმა, მაგრამ როდესაც პროფესიას ირჩევს, ანუ მან უნდა შეისწავლოს ხელობა, მაგალითად ეს არის კულინარია, ანუ უნდა შეისწავლოს ბარმენის კურსი, ან ტურიზმი, ან გიდი, ამ შემთხვევაში მას თავისუფლად აქვს იმის შესაძლებლობა, რომ პარალელურ რეჟიმში მან ისწავლოს და თან იმუშაოს, გავგზავნოთ ვაკანსიებზე სტაჟირ, ანუ პროფესიის შეძენა ამ ხრი მოკლევადიანი გადამზადების საფუძველზე გაცილებით მარტივია, თან იმუშაოს და თან თავზე. ჩვენ გვაქვს ასევე
ამაშიც ხელი შეუწყვეტა მადლობა იმ კომპანიებს, ვინც ესეთ შეთანხმებაზე წამოვიდა BDC აკადემიასთან. მაქვს ისეთი ხელშეკრულებებიც გაფორმებული სასწავლებელს აქვს სწავლის გადასახად უფინანსებს კომპანია, ვისაც ახლავს სტაჟირებაზე და სამუშაოდაც კი. და ეს ამ შემთხვევაში უფინანსდება სწავლა, იღებს ხელფასად და ნუ რეალურად გარანტირებულია. უკვე დასაქმებულია. უკვე აი ჩვენთანაც ეს ძალიან დიდი თხოვნა მქონდა ქართულ კომპანიებთან და წამოვიდნენ ამ შეთანხმებაზე და ფაქტიურად პრინციპში მეტი რა ჭირდება დღესდღეობით ახალგაზრდა. დათო, იცი რა მითხარი, გარდა აი მშობლების კლანური, ასე თქვა, ბრძოლის და ჩვენ ვიცით რომ ეს კლანური ბრძოლები არის სამწუხაროდ დღეს სკოლებში და ვიცით როგორ მოხდა აქამდე მოსვლა თავიდანვე ზუსტად იმ ლომაიას არასწორი გადაწყვეტილებით და პოლიტიკით, ხო? მთავარი პრობლემა დღეს კიდევ რა არის სკოლებში? ძალიან დიდი არის გამოწვევები. ეხლა ჩვენ ყველა კვლევა გვიჩვენებს ხარისხის ვარდნას, წიგნიერების ვარდნას და პარალელურად აქამდე სახელმწიფო გვეუბნებოდა ჩვენ რომ აი ავამაღლეთ მასწავლებლების პროფესიონალიზმი, იქ ხარის და გრადაციები მოხდა, ყველაზე მაღალი ხარის ესე ვთქვათ კატეგორია არის მენტორი, მე არის მაგის დაბლა წამყვანი, მე არის უფროსი და ბევრი მენტორი ყავს ჩვენ ბევრი და ეს თუ შედეგს არ დაეტყო, თვითმიზანი ხო არ არის რომ ვიღაცა მენტორი, ანუ ხა კარგი ექიმი რო ყავდეს, ბევრი შედეგს ხო უნდა ეტყობოდეს, განკუთვნილ მეტჯამთელი უნდა იყოს და აქედან გამომდინარე ეს გამო, იმიტომ რომ იმდენად ეს თქვა სისტემა, იმდენად აი ეს თქვა ინსტრუმენტი, რასაც ქვია ეს სქემაზე ძახიან ინსტრუმენტი, რასაც ქვია რითაც ეს რეგულირდება, იმდენად მახინჯი ფორმები შევიდა, იმდენად გაიხლართნენ შიგნით ამ სიტუაციაში, საერთოდ ქაოსი არის დღეს და მასწავლებელი მოწყვიტეს მშობელს, ამ აქვია მოსწავლეს, ანუ დარჩა მოსწავლე მასწავლებლის გარეშე. და საწყალე ეს მოსწავლე მშობლის გარეშე ხო დარჩა? იმიტომ რომ მშობლები მუშაობენ და არცალია. მასწავლებელი მარცხნივ არის. ანუ იმიტომ რომ თან მე ზუსტად ვიცი ხა რამოდენმე შემთხვევა იყო, სადაც მასწავლებელმა თქვა ვერ გაიარა რაღაცა ის ტესტირებები და ასე შემდეგ. მე ის როგორი ახალი საუკუნეა, ხო, ის მოწაფე მომენტალურად იგებს რომ ისი მასწავლებელი ჩაიჭრა. ის ხო აღარ მოუს. ვერ ჩაუდგას არ უსმინდა და მე. ხო, მე რა სიზამს ქართული ვითარება. ანუ მე ხშირად მსმენია ბავშვებისგან, ახლა აღიარებ ჩემი შვილებისგან არის, რომ სკოლა მიაჩნიათ ჯოჯოხეთად. ეს დიდი გამოწვევაა, სკოლა როდესაც ჯოჯოხეთად მიაჩნიათ. მე ჯოჯოხეთად მიმართა სკოლა. ხა მე კომუნისტურ დროს სწავლობდი და გინდა თუ რა წითელი ყელსახვევი უნდა გამეკეთებინა და წარმოიდგინე ვის მახინჯ ტვინში იბადებოდა რომ გოგონას უნდა წმოდა ყავისფერი კაბა შავი ზევიდან რაღაცა ეს ეგრეთ წოდებული. ხო, ხო, დამთავრდეს ეს ჯოჯოხეთი. ანუ როგორი სიმახინჯე იყო იმის მაგას ლაღი ფორმა ჩაეძვათ, რაღაცა ლამაზი ლურჯი ფერი, მწვანე ფერი, რაღაცა ესეთ კუბოკრული, არა, რაღაცა ყავისფერი და შავი. და სამწუხარო ის არის რომ გაურმაგდეს ჯოჯოხეთი, ახლა მასწავლებლებისაც ჯოჯოხეთად არის უკვე გადაგწეული ამ იძულების თავსმოყოლი, ძალიან სერიოზული პრობლემაა. მაგრამ თქვენი მთავარი ამოცანაა რომ ახალგაზრდას მიუხაროდეს სკოლაში, ბედნიერი იყოს, რომელიც შევა სკოლაში, კი, არავისთვის არ არის, მოდი ვთქვა პირდაპირ, ყველაზე საყვარელი ამბავი რაც ხდება სკოლაში ატალო არის და იქნებ უხაროდეს აი პედაგოგთან მისვლა. კომ მე მახსოვს კონკრეტული პედაგოგები, რომლებიც ჩემ ცხოვრებაში დარჩნენ, დღესაც აი უსაყვარლეს ადამიანებია. აი ეს არის, ხო. ალბათ ისევ მივდივარ თიქამდე, რომ თითო ადამიანს აქვს მნიშვნელობა. აი მე ძალიან დიდი მეც ვიტოვებ იმ სკოლაში, სადაც შენ იქნები. შენ იქნები მათთვის ასეთი ტიპის პედაგოგი. მე მყავდა ასეთი პედაგოგები. მყავდა რა თქმა უნდა ისეთები, რომლებიც გახსნებაც არ მინდა და ხო, ნუ ასე იყო. თან მე ვწავდი პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში, ეს იყო პირველი სადამსჯელო სკოლა, აი ესეთი საკონცენტრაციო ბანაკივით. იყვნენ არაჩვეულებრივ კარგები, რომლებიც დღემდე დარჩნენ მეხსიერებაში, მაგრამ იყვნენ რომლებიც ხვრეტდნენ ადგილას. ანუ იბარებდნენ მშობლებს, რომ შეეძლოთ გაგვაცინვირებდნენ, იმიტომ რომ ჯვარი გვეკეთა და ნუ ეს ყველაფერი გამოვიერეთ და რაც უფრო ყვეტდნენ კისრიდან ამ ჯვარს, უფრო დიდი ჟინით მიდიოდი, რომ კიდე უფრო ეს და მე აი ხა დღეს ბევრად მეტი თავისუფლებაა, მაგრამ ახლა უკვე ამ თავისუფლებაში დავიკარგეთ. კი, ამ თავისუფლებაში დავიკარგეთ, იმიტომ რომ თავისუფლება თავაშვებულობის თემაში უფრო გადავიდა. ხო, და ახლა მეორე უკიდურესობა ეს არის და ხშირად
ერევათ ადამიანებს რა არის და მე გარდა ამისა რამდენად სასიკეთოა ის შენთვის კონკრეტულ რაღაცაში ხა თავისუფლება მე მინდა ვისწავლი მინდა არ ვისწავლი თემა უკვე ცდრთული თემა მე სულოქროშვალები მჭირდება ხა ვერც დავახშობ ამ ბავშვებს მე მშობლები ახშობენ სახში პირდაპირ ნიშნავს რომ იქ დაყავთ აქ დაყავთ იქ დაყავთ და ფაქტობრივად სახელმწიფო ცალკე იხდის ამ ფულს და მშობლის ჯიბიდან კიდე ცალკე იხდის ხო კატასტროფა ჩვენ და შევძლოთ აი ამ ყველაფერს გაერთიანება ალბათ დიდი მოთმინებით რუდუნებით რაღაცა მოფერებით იმიტომ რომ მე მახსოვს პერიოდი და მე წარმომდგენია ხა ახალგაზრდას რომ შეუვარდეს დილით უბნის ინსპექტორი და უჩხრიკოს ჯიბეები რა იქნება მე ეს გამომვლილი მაქვს ეს პერიოდი მაგრამ ხომ არსებობს შუალედი რომ არც მასწავლებლის წინაშე არ დადგე რაღაცა ესეთი რა ვიცი შეურაცხყოფებით სავსე და რაღაც საზღრობები არაკეთო და არიძახო რაც სამწუხაროდ ასევე არის და ციტამხედაში არ გადაგივიდეს მაგრამ ოქრო შუალედი თან ეს ის ასაკია როცა ზამფრთხილად უნდა გავიაროთ აი ეს რაღაცნაირ არ ვიცი ამის ალბათ საბოლოო რეცეპტი არავის არ აქვს მაგრამ ნუ ახლა მასწავლებლის ხელოვნება პრინციპში მაინც ის არის რომ ეგრეთ წოდებული მე არ მიყვარს ამ ტერმინის ხმარება რთული ბავშვები ანუ ხა თუ კარგად არის და ყველა გენიალური არის რთული მოდი ასე ვთქვათ გენიოსები ვინც არიან და ვინც დაუტოვა რაღაცა ისტორიას ყველა რთული ბავშვი იყო არავინ არ ყოფილა ესეთი ბაპტიანი ბუტოსანი ხო მე მინდა გადავიდე ერთ თემაზე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ვიცი რომ შენთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა ქალები როგორც პედაგოგიურ სფეროში ასევე პოლიტიკაში ეკონომიკაში ბიზნესში მე და ნათიას გვაქვს ორგანიზაცია წლების განმავლობაში ნათი არის პრეზიდენტი ლიდერ ქალთა კლუბის ჩვენ დავიწყეთ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ძლიერი ქალი ძლიერი სახელმწიფო იმიტომ რომ რეალურად დედა ქალი ძალიან ბევრ ამას უნდა ნიშნავდეს ჩვენ სამშობლოში სადაც მაინც პირველი და პრიორიტეტული ქალის როლია ნათია მე რამდენი დაჯილდოება გაქვს ახლა და უკვე 10000 რო გადავწდეთ დიდი ხნის წინ ვიცი ანუ ეს არის გაერთიანება იმ ქალბატონების რომლებმაც თავისი შრომით ძალიან დიდი შრომით რაღაცა შექმნეს რაღაცა გააკეთეს და მათ ჭირდებათ სტიმული და რამდენი ქალია რომელიც რეალურად მადლიერია და რომლებმაც მოდი ასე ვთქვათ სამომავლოდ ბევრი რამე გაიკეთეს მას მერაც გაერთიანდნენ ელს ჩვენ გვაქვს რვაში ეხლა მეექვსე რიგით მეექვსე დაჯილდოება გამართება ანუ ამით ამ წელს დავხურავთ ყავს საკმაოდ დიდი რაოდენობა ქალბატონებისა სეზონის დახურვა უფრო წლის არა ბოდიში ყავს ძალიან დიდი რაოდენობა ქალბატონებისა ბიზნესმენი ქალბატონებისა ასევე სტარტაპერი ქალბატონებისა და რა შეიძლება მადლიერება ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე ისინი გვიკავშირდებიან და გვაწვდიან ინფორმაციებს იმ ფაქტის შემდეგ რაც ჩვენთან ისინი გაწევრიანდნენ და მოხდნენ თუ რამდენად წამოიწია მათი მომსახურებაზე მოთხოვნა რამდენად ცნობადები გახდნენ ისინი და ვფიქრობ რომ და არა მარტო მე ვფიქრობ თავისთავად ხარდია ისინი ძალიან მადლიერები არიან და ვფიქრობ რომ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ და ესე ვთქვათ ზურგს უმაგრებთ ჩვენ აი ამ თვირფას ლიდერ ბიზნესმენ ქალბატონებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სკოლის მოწაფეებიც კი ყავს ჩაბმული ხო აი ძალიან ახალგაზრდები რომელთა მშობლები ზოგიერთი არის ემიგრაციაში და იქიდან ეხმარება იწყებენ შექმნას რაღაც თავის პატარა ბიზნესის ხო ძალიან ეს ზოგი ხელნაკეთ ნივთაკეთებს ზოგი რაღაცა ძალიან საინტერესო საქმიანობით არ დაკავებული და შე რო ხედავ რომ აი შეიძლება ცრემლი ვერ შეიკავო ხოლმე ისეთი ლამაზია ჩვენი პრეზენტაციები სადაც გამოდის უფროს კლასელი გოგონა მშობელი ერთვება ემიგრაციიდან და აი რაღაცნაირად ერთად აკეთებენ ხო მე გკვირდებით რომ ჩემს სკოლაშიც ლიდერებს გამოგიძებნით და მშობელი ახლავე შეგიძლია რვაში მობძანდე ფიქრობ რომ შენც ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ ჩვენ თუ ყველამ ერთად რაღაც ძალისხმევა არ გავაერთიანეთ ბევრ საქმეში არაფერი არ გამოვა ხა ჩვენ თავიდანვე როცა საუბარი იყო რომ რა გვინდა ეს გაერთიანება ვამბობდით რომ 10000 ქალი 15000 ქალი საქართველოსთვის როდესაც დადგება წელში გამართული და მათ აი რაღაცა ისინი ხო უბრალოდ მარტო თავისთავისთვის კი არ შრომობენ მოდი ასე ვთქვა როდესაც შენ გაქვს საქმე შენ შეიძლება იურიდიული პრობლემა შეგექმნას შენ შეიძლება საგადასახადო პრობლემა გქონდეს შენ გაქვს წვდომა უფასოდ იურიდიულ სამსახურთან შენ გაქვს რაღაცა სახის ფარი რომელიც შენ გიცავს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ქალთა ძალას რა აღუდგება წინ როდესაც ამდენი 1000 გაერთიანდება და ჩვენი სამშობლოსთვის აი ეს ერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და ნათია აკეთებს ძალიან დიდ საქმეს რომ ჩვენ ვიცით რომ აი ერთი დაძახებით
ის ქალები, რომლებიც ძალიან მძიმე შრომით იწყებდნენ და დღეს აქვთ კვილის კლინიკები, ივენთ კომპანიები, ხო ძალიან წარმატებული არიან, კი. ხო, უკვე მარტო იურიდიული კომპანიები ფეხზე დადგნენ და წინ წავიდნენ და გვიხარია რომ მათი დაჯილდობა ხა რა არის? შეიძლება ის რაღაცა ფურცელი არის, ვისაც ჭირდება სახლში წასაღებად, მაგრამ ერთობა როც ხდება და ერთმანეთს ასე ხო დემონსტრირება და რა ვიცი მე მინდა თითოეულ ჩვენ და ტიმ აი ამ თუნდაც იგივე მოსწავლეები რა ხან ახსენეთ ახლა მათვისაც სტიმულის მომცემი იქნება ახლა მე შემოვუერთები მაგ პათოს უბრალოდ რომ ბოლო წლებში კი არა უკანასკნელ წლებში კი არა უკანასკნელ წლებია პრინციპში შეიძლება ითქვას აი ქალზე გადის ახლა მაინც მინდა ის უცხოეთში წასულები ძირითადად ქალბატონები არიან და ძირითადად უფრო ისინი არიან დასაქმებული იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ უფრო მეტად მაინც ქალები ნახულობენ საზოგადოდ აქაც არის ძირითადად მათზე წდება ბევრი რამ და არა ცუდი ამაში პრინციპში არაფერი არ არის უბრალოდ თავისი რესურსების აღდგენის ხო თვით საკუთარი რესურსების შენარჩუნება აღდგენაც უნდა შეედროს ამის დრო უნდა კონდეს აი ეს არის ცუდი თორე ეხლა დაუსაქმებელს და მხარდაზე წამოწონის რა თქმა უნდა და ყველაზე კარგად იცი ის ამბავი შვილი რომელიც აქ მშობლის ზრუნვის გარეშე იზრდება ის ფინანსები საბოლოო ჯამში ეხლა წლები გადის და სამწუხაროდ ჩვენ საუბრებში ბევრი ქალბატონი გვეუბნება ემიგრანტი რომ ალბათ არ უნდა წავსულიყავი ალბათ აი რაც არ უნდა მომختارიყო ჯობდაშვილის გვერდში ყოფილიყავი და არის იმ წლებში გეგონა რომ მიდიხარ და ამით გადაარჩენ ოჯახს ხო აქ მეორე მხარე აქ ჯოხს ორი მხარე აქ ხო რომ იქნება აქ ყოფილიყავი და იმ შვილისთვის ზრუნველობა უფრო მნიშვნელოვანი იყო მოკლედ არ ვიცი ჩვენ გავიარეთ მოდით ასე ვთქვათ ჩვენ მაინც პოსტ ომის ქვეყანა ვართ ეს იყო 90-იანი წლები ეს იყო შიდაომები გარეომები 2008 წელი და კიდევ ძალიან ყოჩაღათ ვართ ვიღაცა რო ამბობ ხო და მუდმივი საფრთხეები არის მუდმივი ყოველ დღე დღევანდელი დღის ჩათვლით საფრთხეა რომ აქ მეორე ფრონტი გაიხსნას რა აქ რაღაცა არ მოხდეს რომ მადლობა მთავრობას რომელმაც გაგვატარა რომ საქართველოს ერთ დიდ მარიუპოლად არ გადაიქცა ანუ მუდმივი წნეხის ქვეშ ცხოვრება ეს ხო ფსიქოლოგიურად ანაბეჭს ტოვებს ყველა ჩვენთანგანზე ხო და ქალბატონებმა შეძლეს აი ძალიან ბევრი რამე და იმედი მაქვს რომ ჩვენ კიდევ სტიმულს მივცემთ მითუმეტეს დავით ჩვენ სფეროში მაინც პედაგოგები მეტწილად ქალები არიან და მათთან ურთიერთობა ცხადია რაღაც გარკვეულ დელიკატურ მომენტებს მოითხოვს. მე ეჭვარ მეპარება რომ შენ არ გაგიჭirdება მათთან ურთიერთობა. და მე ძალიან კარგად ვიცი შენი საქმიანობა და იმედია შენი წიგნებიც შემოემატება შემდეგ საქმიანობას, იმიტომ რომ მე სულ ამბობ ხოლმე, უნდა დავსხდე და პედაგოგიკაზე ერთი კაი წიგნი დავწეროთ, უბრალოდ სამწუხაროდ ამის დრო მოკმეთ პედაგოგებს არავის არ აქვს ხო ნათია რა იქნება კიდევ აი რაც წელს აი ზაფხულის და შეიძლება აი კვარტლური სეზონის ბოლოს რა იქნება მნიშვნელოვანი ვინ შეგემატა ისეთი ამ ქალბატონებში რომელიც ადრე არ იყვნენ თქვა ისე წარმოდგენილები მე წერმე ქალბატონები რომლებიც ჩვენთვის მართლა აღმოჩენა იყო ძირითადად ამ ეტაპზე ყავს წარმატებული ლიდერი მე წერმე ქალბატონები გამაგარია. კი. კაცებივით მუშაობ. რა საწარმოები? ვინოს. აა. აი, ახალგაზრდა გოგონები ხო? ქალბატონები კი. ხო, აი საოცარი. ანუ ისეთი სპეციალობები აქვს ბევრს არჩეული, რომ ფიქრობ, აი რანაირად და სხვათა შორის ჩვენ ქალბატონები რომლებიც ყავას აწარმოებენ, სულ მინდა მე ეთერს მიღმა უნდა გკითხო, სად არის ის ყავა, იმიტომ რომ სრულიად გასაოცარი და ფანტასტიკური აღმოჩნდა. ხო, დიდი მოწონება და იმსახურა. ხო, და ძალიან ბევრი მეკითხა. ესეც ხომ კარგია, რომ ვთქვათ, მოვიდნენ, საჩუქრად გადასცეს ხო, დავაგემოვნეთ და აღმოჩნდა საოცარი ყავა. ქალბატონები რომლებიც აწარმოებენ, რეკლამაში ვარ ჩაი ეს არ ვამბობ რა ბრენდია და როგორ არის, მაგრამ აი ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ თავისი რასაც პროდუქცია, რასაც აწარმოებენ, გამოფინონ, გააცნონ ერთმანეთს ეს ნახატიდან დაწყებული და თქვა თაფლიდან და სანთლიდან რას აწარმოებენ. ეს არის აი პიარი თუ რა ვიცით, რაც გვინათ ის დავარქვათ, კრიზისიც არის ზოგადად ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ თავსაც რო შევხედოთ, ჯერ ჩაცმით არ გვაქვს არაფერი ალბათ ქართული, ხო? და ახაც ალბათ არაფერი ქართული არ ადგას ახლა ამ შენობაში. რომლებიც სხვათა შორის არ აქვს სხვა ქვეყნებს, მე რა ქვეყნებს გამიგია, აი ჩვენ მეზობელი სომხეთით რო არის, იქაც კი პირველ რიგში თავისას ყიდულობს. აი ამიტომ ნათია ყოველთვის გამოდის ყველა საღამოზე ქართული ბრენდის ტანსაცმლით, ყოველთვის და ჩვენ ყავს ქალბატონები, რომლებიც სასწაულ ტანსაცმელს ხო აწარმოებენ, როგორც საქორწინოს, ისე ჩვეულებრივი ყოველდღიური
მეორე დღისთვის და აი მათი სამოსელით ვართ ხოლმე ხშირად წარმოდგენილი. ანუ თუ იქნება ეს ერთობა, რომ ერთმანეთს აი ხელი ხელს ხო, გული გულს რაღაცნაირად გაცვლა მოხდეს. Ну, ჩვენ ამ საქმეს. ხო, ეს არის ჩვენი საქმე, ეს საქმეებით, რომ გახდნენ გაცილებით ნობადები, გაცვალონ კავშირები. რეალურად ჩვენი საქმე ეს არის. ხო, აი პიარი ახსენდა თუ და რა არის იცი? ხო, იცი, ცუდი რაღაცა რომ მოხდეს, წამში ყველა ტელევიზია იქ იქნება. როგორც კი შენ რაღაცა დადებით აკეთებ, ამბობა, ხო? ხო, ნუ აი ნაკლებად საინტერესოა. ზუსტად ეგუთქი მე, ჩვენ ა ჩვენში არ არის ეს კულტურა ვაღიაროთ. ჩვენ ვართ ორიენტირებულები მოგვშხამეს, რომ რაღაცა ცუდი, სხვათა შორის, ოდესაც მე ვმუშაობდი ტელევიზიაში, იქ იყო აუცილებელი ცენზურა, რომ ცუდი ამბავი გადიოდა მხოლოდ მეორე და მესამე ნახევარში. ანუ არ არის სოს პირველი ყოფილიყო და ახლა სამწუხაროდ ცუდით იწყება. ჩვენ აი ესეც მე ვოცნებ, რომ სატელევიზიო აი ამ მედიაში სადაც მეც მოღვაწობა შეიცვალოს და არ იწყებოდეს ცუდით. პირიქით უნდა დაიწყო კარგით და ცუდი კრიმინალი ყველა რომ ქვეყანაში არ არის. აგერ საფრანგეთი ინგრევა, არ დარჩა არც ერთი ოლქი რომელიც არ დაინგრა და აბა ნებისმიერ ფრანგს კითხე რა ხდება, კითხვის არა უშავს, ჩოვლებრივი ამბავია, ყველაფერი გაივლის. აქ ერთი კაცი გამოვა და ვაიმე რა გვეშველება და ატყდება. ანუ აი ეს არის სიყვარული შენი ქვეყნის. კიდევ ერთხელ ხო მე საფრანგეთთან უახლოესი ურთიერთობა მაქვს, ჩემი სანათესაო იქ ცხოვრობს და მათაც რომ დაურეკე გულგახეთქილმა, იმიტომ რომ დავინახე ჯავშან ტრანსპორტიორები როგორ წვავენ და ანადგურებენ ქვეითებსაც და მანქანებსაც და არაუშავს ყველაფერი წყნარად იქნება. ჩვენთან სულ ცოტა პატარა მარტის თვეებში რაღაცა ხდებოდა და ლამის იყო სახელმწიფო ბრიობა ჩამოგვეშალა, იმიტომ რომ მიდგომაც ასეთი იყო, არ იქა იქცევა ქვეყანა. ალბათ ეს არის აი სტორი მიდგომა, რომ მოდი რა, გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა, გვიყვარდეს ხო და ეს სიყვარული ვასწავლოთ პატარებს პირველი კლასიდან და შემდეგ და შემდეგ ისინი რაღაც ჩვენ გვაჩვენებენ ის სიყვარულს. ბოლო დამშვიდობა დავით ნათია, თითო-თითო წინადადებით გეტყვით, რა თქმა უნდა, იმ მიმართულებას გავყვები, რომ ერთობას, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენ გერბზე და ჩვენს მთავარ კრედოს საქართველოში, ნუ დეკლარირებულად ყოველ შემთხვევაში ეს წარმოადგენს და მე ვფიქრობ რომ გამოსწორდება ჩეის სეგმენტი, რომელშიც მე ვარ, ყოველ შემთხვევაში მე ჩემს პატარა ლეგიტიმურ წვლილს შევიტან ამაში და შემდეგაც ალბათ იმედი ერთად გვექნება ხოლმე ამის საშუალება, რომ ერთობლივად ეს არ არის რაღაც ცალკე დამოუკიდებელი კიდებელი სასკოლო თემში გულისხმობს, რომ ყველა უნდა იყოს ჩართული და ყველა უნდა მონაწილეობდეს მომავლის მშენებლობაში და ამიტომ აი ეს ემას პირდები მე საზოგადოებას, რომ მე ამას ვიზამ და მივესალმები თქვენს ამ ესე ვთქვათ შეხმიანებას, ჩემ მიმართ მადლობას გეტყვით და წარმატებულ ზაფხულს გისურვებთ. მე კიდე წარმატებას გისურვებ და ამ კონკურსში გამარჯვებას ნათია. დაგვიანებით, თუმცა მაინც მინდა ბოლოსკენ მაინც მიულოცო ჩვენ სტუდენტებს დღეს ეროვნული გამოცდები დაიწყო. წარმატებები მინდა უსურო ყველა აბიტურიენტს და მინდა რომ ძალიან ბევრი უმრავლესობა მათგანი უკვე სტუდენტებად მოგვევლინონ წლის დასაწყისში. ასევე მადლობა მინდა მოგახსენოთ თემით დაინტერესებისთვის და ძალიან დიდი პოზიტივით დაგემშვიდობთ. მადლობა. მე კიდე მინდა ჩემს მენელს, მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. მუდმივად გზნობ თქვენ გვერდში ყოფნას. არ ყოფილა არც ერთი თემა შემდეგ, რომელიც არ გამختارა სალაპარაკო თემა. დიდი მადლობა ასეთი ყურადღებისთვის. გემშვიდობებით სექტემბრამდე, საუკეთესო სურვილებით და მინდა რომ გისურვოთ ყველამ ძალიან შვიდი, ძალიან ლამაზი, წყნარი და ლაღი ზაფხული გავიაროთ. რადიო იმედის ეთერშია მორუშკინას პოდკასტი.